მოგესალმებით ყველას, მე ვარ სანო და დღეს მე ვიღებ ჯერი ჰერის ოფიციალურ სერვერზე Skywars ზუკასთან ერთად. მოგესალმებით ყველას. ბოდიშს გიხდით, რადგან ვერ ვახერხებდით ვიდეოს გადაღებას, ანუ ფიზიკურად არ შეგვეძლო, იმიტომ რომ ვირუსი გვქონდა და ახლა ვიღებთ ასევე მე ხო, ზუკამ გამოასწორა მიკროფონი და გილოცავთ დამდეგ დამდეგ 2017 წელს. შემოდი ზუკა. შენ ხო არ დაიწყო? არა კაცო. შემო. ვაიმე გავიჭედე სადღაც. აჰა, მოვედი. ოპა! აჰა, ეგა. აუ, რამდენი ჩესტია? ორი ჩესტია. ხო, მაგრამ ამ მაპზე საერთოდ კარგი ჩესტებია. რამდენჯერ, აუ, ვიღაცამ ნორმალ ჩესტი აირჩია ტო. კაია. კაია, მივცე ნორმალ ჩესტს ხმა, მაგრამ აზრი არ აქვს. აუ. რა ხმებია? არაფერია ეგ, პირადული საქმიანობაა. წესით ეხლა უკვე ხარ ხო მალ-მალე აიტვირთება ხოლმე ვიდეოები ან? კი, აუცილებლად და ტანინომ შეგვპირდა ვლოგის გადაღებას, მაგრამ არ გადაგვაგდო მაგ დამპალმა. ცუდი ბავშვი. ეგ მაემონება. მაგრამ ჩვენ გადავიღებთ ხო ზუკას აახალწლოთ რამეს ვიზავთ. ჩვენ ვლოგს ჩვენ ვლოგს გადავიღებთ კაცო ჩვენთვის ტანინო არ გჭირდება. ტანინო, ბანძო. უი, რა ვქენი ეხლა ლო. არა. ესე, ეს, უი, ესე. და ეს საკმაოდ ცუდი ჩესტი მაქვს რო იცოდე. არ არის. პარკურ მამა. არა, არაფერი არ მაქვს და მაგიტო ვიძახი. წერაქვით ვიჩხუბებ ეხლა. ხმალი არც მე არ მქონდა. აუ, მალე. ცენტრზე ვარ, ხმალი მინდა, ხმალი. აუ, რავი, რაც არ ყველაფერს ავიღებ. და იეს! აუ, რა გავიქცე ეხლა? მოდი მეც აქ ვარ, სად გარბიხარ კაცო, მოდი აქ. აუ, იეს! კაი. ხო არ მეყ? არა. პირიქით, ეხლა დავიწყე სიცოცხლე. მოკლედ, დავალაგო ჩესტი და გადმოვალ აუცილებლად, იმიტომ რომ საკმარისად კარგი არმორი მაქვს და ხმალიც მაგალითად. შენ ცენტრზე ხარ? ხო და არაფერი არ არის ამდენ ჩესტებში წესიერი. შენ შუა იმენა ცენტრში ხარ, ხო? შენ სად იყავი აბა? ეხლა კაცს მოუკავი. მოიცა, ცეცხლოვანი ხასიათის ხმალი გინდა? არა. ეხლა ხო შევკარგე? აი, აქ ხარ? ხო. აჰა, გამომართე. არ მინდა კაცო, აჰა, აქეთ მე მოგცემ, აჰა. არ მინდა გამანებე, მე რას მიყევ? მე მინდა. აი, ენდერ პიარლი, ენდერ პიარლი. აჰა, აი ეს ჩესტი გახსენი, შენი შარვალი აიღე, გამოგადგება ეგ შარვალი. აბა, რომელი ვერ ვხვდები? აი ეს ჩესტი, აი ეს. ამ ეფს ავიღებ და მერე აიღე რაც. ამასაც ავიღებ. აუ, ბედურება, მაგარი რაღაცეებია. აუ, შვილდი მინდა ცეცხლოვანი ხასიათის. ხო არა გაქვს? ორი. მოდი შენ ახლა კაი რაღაცეები მოგცე, ბიძია, გინდა ბიძია. აბა? ო, ფული ხარ, ფული. ე, შარვალი რისა გაცვია? გოლდის. მოდი აქა დაიმონდის შარვალი ჩაიცვი მეთქვი ბავშვო. აბა სად? აჰა, აიღე, მოდი აჰა. ეთქო, ერთი ოციც არის მაქვს. რაცო? კაია რა, სად არის აბა ეხლა? ენდერპერლები ხო გაქვს თუ არა? ერთი ცალი მაქვს ხო. აბა სად წავიდეთ ეხლა? ხო ვეძებ და მაგას გეუბნები. აჰა, ეს კაცი ვიპოვე უკვე. აა, დამასწარე. არა! კაია. ადი, არა, გეხუმრები, კაი არა. აუ, ვერ ავედი რა, ვეღარ მოასწარე. მოიგებ, ნაგლო. კაი. აუ, ბოლოდან რომ შვილ სისვრის ეხლა ცოტა ნელა არ მოკლას. იეს, მოვიგე. ჰაჰაჰა. ეს პირველი რაუნდი. გადავხტეთ, გადავხტეთ. ეხლა შეგხვდებით მეორე რაუნდში. წავედი. უკანა. შევხვდებით რა. წავედი. შევედი. მეც. აუ, სად მოვა? ხო, მაგრამ მოასწარე. ხო. ხო აქ. სკაიპი გავაწითლე, ხო. იმედი არა აი, მიხებს. არა, ძალიან მაგარი იყო ეხლა ეგ. რამე დაწერია აბა სანდრო. ზ. აუ. არ ვართ. გამო. არა, ვითამაშოთ, არა უშავს. შენთან დაიწყო თუ ჯერ არა? კი. აუ. მერე არ უნდა გეთქვა, ჰა? რა ვიცოდი მე აბა, არ უყურებდი, სკაიპი გავაწითლე და. ოხ. როგორ ვერ ვიტან ნუბებს რა. მე თუ ნუბი ვარ, შენ პრო ხარ მაშინ ახლა გეტყობა სახეზე. წარი მეთქი, ხო გითხარი ერთად ვართ მეთქი რა მაგარია. აჰა, მოკლეს. ერთად ვართო და მერე მე ხო არ გამოვიდე? კი. ოპანა, ის არ იყა? ე? ეხლა ამ თემს ნოუთბუქს გავაძლიერებ და ნოუთბუქითაც გადავიღებ ხოლმე ვიდეოებს. წავედი, შედი, შედი. აუ, ორნი ვართ, რა უბედურება. დროზე შემოდით. ის ხელი, მაგრამ მოვიგე, ჰა, ორი კილით. რა უბედურება ორი კილი. აა, ჩემ გვერდით ხარ, რა გინდა? ბიჭო. შორია, წამო ცენტრზე შევხვდეთ ან სადმე სხვაგან. აუ, აქ ენდერ ფიალი თუ არ გვქონდა იმენა მაგარი დებილობა იქნება, იმიტომ რომ ძალიან შორი შორსა. ნიგო მეისთე რო გწერს. გონადიე. უნდა რაღაცა მოკვლა რაღაცაო რა. გონა რა. მე უნდა მოკლაო და მივასვი. მეგობრებო, წაიკითხე. მოკეტეო. გაიგე რა გითხრა? მოკეტეო ბიჭო. შათაფ. ამას რა უნდა ეხლა ამოუტრილო ყველაფერი? აი განი. კონფლიქტი. და დავაწერო ამ ვიდეოს ზუკას კონფლიქტი? ჰა ზუკა. აუ ეხლა ამას რა უნდა ჰა? კაი დავიწყე. ეხლა რა მივწერ? აბა მაგარი გაჩითე ვაფშე. ანუ მამა შენსაო რა და ეხლა მივასვი. აუ ამ ამერიკელებმა რა თავზე წაი. ჩესტია? აუ, აუ, მკვდარი ყველაფერი. აუ არა. არა უფროს ისე კაი ნივთებია მომივიდა ხო იცი? რა არის კაი? ბრონი არა. მე ეხლა რა ვქნა, რითი გადავიდე ცენტრში, ანუ ჩესტი ბლოკები არა გაქვს სანდრო. არა. აუ, არ უნდა მიგვექცია ყურადღება, ნორმალ ჩესტი მეგობრებო, საშინელება. აა, პრინციპში მე ხმალი მაქვს კარგი. მე ცული მაქვს. მე ხმალი მაქვს გაძლიერებული ქვის 6.2. მე საჭმელი არა მაქვს. არც მე. როგორ გევართ? მე საჭმელი არა მაქვს. ხო, მე არც მე, როგორ გევართ ერთმანეთს არა? მაგრამ ბრონი მაქვს. მეც მაქვს. რა გაქვს შენ? პერანგი. რკინის. მე ჩესტპლეითი მაქვს მე. ხო, ოპა, ნა. მოდი. აუ, არა, აქაც აქ მე მეგონა რამე მაგარი ნივთები ელაგება მეთქვი და აქვს მკვდარია ყველაფერი. მე საჭმელი მაქვს. გილოცა. აჰა, ეხლა ვჭამე, შევთვლიფი მოდი, ოქროს ვაშს. ო, არა, არ მოხვდი. მოდი მე წავალ. არა, მომკლა. მაგრამ იმენა full iron მე მებრძოლებოდა აზრობ რა საშინელება. სად ხარ აბა? აა, დამპყრობელი ვარ მე. სად ვიქნები შენი აზრით? ზეცაში. აა, შენ ცენტრში ხარ? ოი. ბრონი, ბრონი მინდა. აუ, ბრონის გარდა ყველაფერი ამოვა ეხლა ნახე. აუ, ხი ჩემი. აქ ენდერპერლების წვიმა არის. რამდენი გაქვს? ო, ძმაკაც, ძმაკაც, ძმაკაცო, აი მაგარ მომკლა, იეს, უკან მოიშორა. კაი, ეხლა თუ ენდერპერლების წვიმა გაანადგურე, თორე ეხლა ვიღაც შენთან გადმოვა რა. გადმოვიდეს კაცო. ნუბია ბიჭო, არმორი არ აცვია, მიდი მოკალი რა. არა, პერანგი აცვია მარტო, მიდი, მიდი. რა აცვია? პერანგი, აი შენ პირდაპირ უნდა წახვიდე, პირდაპირ არა. აუ. აი ეგეთ? ხო, მიდი. ნუბია ჩვეულებრივი. მიდი. ერთი. I'm gonna kill you. ეგ იყო წეღან? არა კაცო. ორი კილი მაქვს უკვე. საკაიფოა. აი ესეც გადმოდის ეხლა და მიდი მოიშორე. გაროა ძმა. აუ აქეთ წამოსვლა, არავის არ უყვარს ხოლმე ეხლა რაზე იქ მხარესაც არის ერთი კაცი, მიდი. საით აბა? აი, პირიქით. აი. ხო, აი ეგ. მიდი ბარემ ეგენიც მოიშორე რომ. აუ რას გადარჩი? აუ ესა ის არ არის რა, ძალიან ბევრს რო ბლატაობდა. მოვკვდი. Yes. კერი იყო. ილაურა ქონდა რა გაცინეს. ახლა ვერ მივედი. ორჯერ ჩავარტყი და იმან რო ოთხჯერ ჩავარტყა. ესა და ვინ დარჩა? ესა ეგ აი ის არის მოვაგინე? არა, არა. ისა მოვკალი ხო იცი ტვინს რომ იჭამდა. ვიცი. კაი გამოვედი შენ უცბად. გავედი უკვე, დაჟე მე უკვე შესასვლელთანაც ვდგავარ. ნახე როგორ მეგონკავება. მე შევედი. შემო. აუ შემოვედი, მაგრამ ჩემთან ერთად. აუ სხვაგან ახარ, გამო. ბუზუ. ბუზუ. გაგასწარი. აუ რა ნაკლია. არ შეხვიდე დამელოდე. შემო მიდი. აუ ინჩეული და მაინჩეული. უი, ინსეინი ავირჩიოთ ბიჭო, კიდე გულმა უნდა დამარტყას. არა, რა გინდა. კაი იყო, ეს მომეწონა ეს ნორმალი ჩესტი. მაშინ სულ მკვდარი იყო, ბრონი კი არა, ბლოკები არა მქონდა. უცებ ზევს კრაფტი გამახსენდა და რამდენი ხანია რაც ვიდეოს ვიღებთ? არ ვიცი. უკვე ერთი მოგება გვაქვს. ერთი. ერთი მოგება მე მაქვს. ვიცი. მეორე ჩემია და ეგ არის. მეორე და ეგ არის. კაია. აი ალბათ ერთ ორ რაუნდსაც ვითამაშებთ და მოვრჩებით. ხო, ეგრეა. აუ ჰანდბრეიკით ავტვირთო ვიდეო თუ ჩვეულებრივ ვერ ვხვდები ხა. ჩვეულებრივ ატვირთე. აა დიდი ხანი უნდა. მოდი ჯობია ჰანდბრეიკით, ხო? ეგ როგორ ოღონდ ისე აწყებინებს კომპიუტერს ჭედვას, რომ არ უნდა ჩაკეცო რა. ხო, ეგრე იყოს ეგრე ჯობია. 1-2 საათი არ უნდა ჩავკეცო, იმიტომ რომ გაჭედავს. აუ, ეგრეა რა. არა, 1 საათი ხო, კაი, კაი. გავაზრდეთ. 1-2 საათია რა ის. 1-2 საათი უმაინქრაფთოთ. პირიქით, მაინკრაფთით. ხო, მაინკრაფთით, ხო რა. პამ, პუმ, პიმ, პამ. პარამ პამ პამ რამ პამ. აუ ეხლა რომ ვინმე რამე ისეთი მესრო, რომ ცეცხლოვანი ხასიათისა სულ გავგიჟდები. შენ ისვივი თუ დაგჭირდება, მე დამიძახე რა. აქეთ მოდი მე გაჩუქებ იმდენი მაქვს. ჩესტი. გადმოსვლას აპირებს აი ეს. რა ცოდო ხარ ჯიგარა. აბა რომელია? შენა საით ხარ? ვაიმე რა ვარ და საითო არ ვიცი. ჰეი ჯიგარო. ერთამ ეს ერთიც ხო. ოპა, ოპანა, ოპანა. ზის გზა ის დაინგრა და რამის მეც ჩავყევინგ. გაიგინგ სანდრინგ. მომისმინე ხლა შენ არა თუმცა შეასკე უკვე. აი ეს მინდა მოვკლა. ვითომ მაგარი როა. ე ნუბო. მე წავედი ცენტრზე და შენი არ ვიცი. გადმომოდი შენც. აი ჯერ არ ვერ გადმოვალ. იმიტომ რომ ერთი ტიპი ნერვებს მიშლის ეხლა და არ ცენტრის დამპყრობელი. მე როგორც ყოველთვის ცენტრზე ვგდივარ. მოდე. ე, მოდი. აუ, ეგა შენა ხარ, ეხლა რომ ვიღაცას უბაგუნებ გამწარებული. არა. აუ ვიღაცა. აუ, ლოლი ვიღაცა. შილდი გამოვწელე და გადახდა. არა და მაგას საერთოდ არ ვესრულე. აუ, ვერ მოვარტყი, ნუ. აუ შენ აი ესა ხარ, სადა ხარ? ვიღარ აი აი ეგ ვდუნაობ. ეგ ხარ შენა? მასტი ხო არ გინდა? გადმოვიდე? კი. არ გადმომიტანე, არ ხმალია მიდით და. აა შენ ხარ? არ მაქვს არმორი. არც არც ხმალი? აა ჩემთვის ხო. რა კარგია. მოიცა, უკან მიიხედე. აჰა, ესენი, მოდი აქ, აჰა, ესენია იქ. მაქვს, შენ წინ მიხედე. მეც ვარ, მე მშვიდე სხვათა შორის. წამო. ეი, ნუბებო, მოვდივართ. ხო და ეგრე გაიქცეთ ბიჭო ჩმორულად. აუ ეხლა გზას ისე მინგრევე რას ამბობ ვეღარ გავიყვან. შილდი აქვთ? არ ვიცი, არა მგონი. გაიცა. გაიწიე, მოვიდა. მოვარტყი. აუ, მე მომარტყი, იმას კი არა, შენ დებილო. არა, გამოაქეთ. ერთი გავუშინოთ? გაბლაჩადი შენ, მიდი შეამოწმე, რამე ბრონი ხო არ არის? მე ჩავალ, მე ჩავალ. კი, არის, არის. მაღლაც ვნახავ, დაიცა. იდი მინახე რა. აუ, ვერ ავდივარ, გავიჭედე რამეს. აუ, აქ არა არის, იცი ცუდი, ის არც რო ისრი, ვეღარ იღებ. არ არის. არაფერი არ არის. ისე მოგიხდა, ხო იცი ეგ შარვალი. გაჩერდი. ალაჰ აქბარ. წავედი, წავედი, გადავხტი, გადავხტი. წყალი, წყალი, იეს. არა. რა შვილო, რა გაგვანადგურეს. შენც მოკლეს. კი, წავედით ეხლა. ერთი ხელით ვითამაშოთ და დავამთავროთ. ო. მოდი, მოდი, შევდივართ. ეს თორე მერე ატვირთვაზე კაი უნდა იყოს. კაი ხელი უნდა იყოს ეს. მერე ატვირთვაზე იქნება პრობლემები. კაი ხელი უნდა გამოგვივიდეს ეს უეჭველი, ხო? ხო, ერთად ვართ. კი. რა დავწერი აბა? დ. დ დ დ დ დ დ. იწყება, იწყება. თუ ჩემს იყო განძობა. კაცი, მოდი კაცი უნდა დავკლა. კაცი მწყურია, კაცი მწყურია. რა მწყურია? კაცი. აუ, აჰა, ხმალი მაქვს. ეხლა ბრონი. აუ, მე ბრონი მაქვს. ბრონში გააჩნია რა იგულისხმება, თუ ბრონში იმას გულისხმობ, რა ქვია? ფეხსაცმელებს და ქუდს მაქვს. არა. სხვა არაფერი. ერანგი დაიმონდის. ე კი არა, ბლოკები არა მაქვს მე. ეგ რა იკადრა ხალხო, აი არ ვიცი რა. მოკლედ. მეგობარო, აქ წყალი იქ, რო იცი. ამიტომ არა მგონი მომარტყა. აუ, ამ დებილს რას უყურებ ახლა, ჰა? ერთი ხო არ უყურეს? არა კაცი. აუ, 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 გავიჭედე, ქსელებში გავიჭედე. დაგერხა ორი ის არის მაქვს. ხუთი. ხუთი ისეთ მე დავიპყრობ მსოფლიო. აუ, ნახე ეხლა რა ვიკემპერო, ნახე ეხლა. მეგობარო, რა უნდა ქნა იკემპერო? რა ქნა კემპერი ხარ ძმაო? და მეც მაქვს ეგ მშვილდი რა. აი მოვკვდი, აი მოვკვდი და ალაჰ აქბარ! გადავხტი. კაი. არა კაც, თავი მოვიკარე. მკვლელი ხარ. აბა რა მშვილდი გაქვს? რა მშვილდი გაქვს აბა? ვანძი. დაიცადე? გესვრის კიდე, კიდე. მე სროლოს კაცი. ძალიან ცუდად ისვრის, ცუდად ისვრის, ცუდად ისვრის. კაი. დაიცადე? Golden apple შეჭამე თუ გაქვს და გადავდი. ჩქარა, ჩქარა! მოვიდა, მოვიდა. აი ეგრე, კაი ბიჭი, კაი ბიჭი. ოჰო, ისრები და ცეცხლოვანი ხასიათის მშვილდი და რამე მთელი ამბები რა. მე? ხო, ხო? აი, ერთი, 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 ესროლე, ესროლე, მშვილდი, მშვილდი ესროლე. ეხა ნახევარზეა. აი ეგრე, ერთიც ესროლე. ერთიც ეს. მაგას ვეღარ მოვარტყავ. გადადი, გადადი. ენდერ ფილალით არ გადახვიდე. არა, რატო ხარ ჯობ? მაგის მოკვლის აზრი. აჰა, ეგ გადახტა და ეხლა რაღაც ენდერ ფიალი რო აღარ. ე, ჩემი ქუდი დამაიკა. დროპი ჯანდაბა, დამაზღვიე, FPS დროპი მაქვს. ეხლა? დამაზღვიე, დამაზღვიე. არ შემიჩნიეთ მეგობრებო, გამოსწორდება. აუ, ერთ წამს, ერთ წამს, ე. ძალიან დავარდა. სამზეა FPS-ი, ჯანდაბა. FPS დროპებს ვერ ვიტან. შენ? მე არ მაქვს ხოლმე და რავი. არა, ვიდეოს რო ვიღებ ეთყობა. რა, ვიდეო მე არ გადამიღია ჯერჯერობით მაინკრაფტზე, მარტო სტრიმი და სტრიმი მაგრა ჭირავს. აუ, აუ, მესვრიან და ვერაფერს ვერ ვაკეთებ და ძალიან ჩამიბანძდა ხელი. რო ამოიქოლო მაინცა. გადმოვიდა, გადმოვიდა, მოვიდა, მოვიდა. FPS დროპით დაგვრიდა, წავაქებ. აი, მეგობრებო, FPS დროპმა რა იკადრა და არა უშუალო, მეგობრებო, მოდი ამით დავამთავრებთ ჩვენ ვიდეოს გადაღებას. არა უშავს, იმედია კარგი. თუ ერთიც ვითამაშ. არა, FPS დროპები მაქვს ის უკან. ხო, მაშინ არ შემიჩნიეთ ბოლოს რატომღაც დავარდა. და მოკლედ სულ ეს იყო ვიდეო. გამოიწერეთ ჩვენი არხი დაალაიქეთ ვიდეოები და დაგვკომენტარეთ და გადავიღოთ ამინი გეიმს. მოკლედ ნახვამდის.